კალსონიკის მოტოციკლეტიდან პირველი დონის კალსონიკის მოტოციკლეტამდე 1000 დონის. ქალ სონიკს ძალიან დაბალი დონის მოტოციკლეტი აქვს და წააგო რბოლა sonic.exe-თან. და მოგვიწევს გავაუმჯობესოთ ჩვენი ქალ სონიკის მოტოციკლეტის დონე ყველაზე მაღალ დონემდე. შევძლებთ თუ არა ქალთა რბოლის მოგებას, რომ გადავარჩინოთ მსოფლიო? წავედით! კარგი, ყველას მოგესალმებით სონიკის ჩიკროსების გადამწყვეტ რბოლაზე. ყველას ჰქონდათ დრო რომ შეგექმნათ საუკეთესო მოტოციკლეტი და აგეყვანათ უფრო მაღალ დონეზე. ასე რომ წინ წადით, წარმოადგინეთ თქვენი მოტოციკლეტი და თქვენი დონე ამ რბოლისთვის. მე ვარ sonic.exe და თავს გოგოდ მივიჩნევ, ვერ მეტყვით რომ არა და მაქვს მოტოციკლეტი.exe. დონე თითქმის მილიონია, მისი დონეა 999,000. შენ გოგო ხარ? ნუ გამაცინებ. მოკლედ, მე ვარ Female Shadow და მაქვს მოტოციკლეტი 100,000-ის დონეზე, რომელიც საოცარია. მე ვარ Female ნაყზი და მაქვს მოტოციკლეტი 10,000-ის დონეზე, ძალიან ძლიერია, ზუსტად როგორც მე. მე ვარ ბლეიზი და მაქვს ცეცხლოვანი მოტოციკლეტი. ზუსტად როგორც მე, 1000-ის დონეზე, რომლითაც ვაპირებ რბოლაში გამარჯვებას. მე ვარ აიმი და მაქვს სუპერ მოტოციკლეტი 100,000 დონეზე. იჰუ! მე მოვიგებ რბოლას და მე ვარ Female Keynes და მაქვს ეს მოტოციკლეტი, ჩემი დიდი საყვარელი მეგობარი სონიკას პატივსაცემად 10,000-ის დონეზე, რომელიც ძალიან მაგარია. ხოლო მე ხო, მე ვარ Female Sonic-ი. სონიკა, დამიძახეთ როგორც გინდათ. და რეალობა ისაა, რომ მე მაქვს მოტოციკლეტი 1000-ის დონეზე. ძალიან დაკავებული ვიყავი, ხალხს ვეხმარებოდი, ვიხსნიდი მათ და ვერ შევძელი უკეთესი მოტოციკლეტის შოვნა. მაინც მივიღებ მონაწილეობას რბოლაში. დიახ, გეუბნებით. გაჩუმდი უკვე მომაბეზრებელი. ეხლა როცა ყველა წაბგენილი ხართ, დროა მილიონი დოლარისთვის რბოლა დაიწყოს. ასე რომ რბოლა იწყება 3-ზე, 2-ზე, 1-ზე, გაიქეცით. უკვე მოვდივარ, მიდით საცოდავებო. მე ვჯდები მოტოციკლეტზე და უფრო სწრაფად მივდივარ ვიდრე სხვები, რადგან მასთან ერთიანად ვგრძნობ თავს. ეს ჩემი მოტოციკლეტია, თითქმის მილიონიან დონეზე ხო? ამ მოტოციკლეტით მე მოვიგებ რბოლას, მოვიგებ მგებ მილიონ დოლარს და ასე ბოლოს მოუღებ ყველა გოგოს მსოფლიოში. რადგან მინდა ვიყო გოგო და მინდა ვიყო ერთადერთი გოგო, რომელიც არსებობს. სქესს შევიცვლი და მოვიგებ, ხო? ერთი წუთით, სად გგონია რომ მიდიხარ? ჯერ მე მაკლი ვარ, ქალი Shadow. ნახე, ჩემი მოტოციკლი საოცრად ტრიალებს და თითქმის ფრენასაც კი შეძლებს იმ ნახტომებით, რასაც ვაკეთებ. ბოლომდე დავაწვევი. ხო, ნეტავ მე მოვიგებ იმ მილიონ დოლარს. ვერ დავუშვებ რომ ის ყალბი ქალი წაიღოს ისინი. ასე რომ თუნდაც ცოტა კონტროლი დავკარგო, ყველაფერს გავაკეთებ და ვაპირებ გავიმარჯვო. უნდა გადავარჩინო გოგონები, რადგან ის ქალი ასეთი ყალბია. დიახ. ეი, არ დამივიწყოთ, ქალი ნაკოზი, ქალი ნაკოზ ბევრი აქვს სათქმელი. ჩემი მოტოციკლი მეათე დონისაა, 10,000 და შეუძლია დიდი რაღაცების გაკეთება, ამას ახლა ვენახავთ. მე საოცარ დრიფტერს ვაკეთებ, ყველგან დავდივარ და ჩემი მოტოციკლის ძალა უბრალოდ წარმოუდგენელია. ამიტომ ახლა აუჩქარებ და ამ რბოლას მოვიგებ. მილიონი დოლარი მთლიანად ჩემი იქნება, დიახ. და არც მე დამივიწყოთ. ბლეიზი მონაწილეობს ამ რბოლაში და ჩემი ცეცხლოვანი მოტოციკლი 1000-იან დონეზეა. ასევე იდეალურად უხვევს და ძალიან კარგად სრიალებს. ეს არის მოტოციკლი, რომლითაც სადაც მინდა იქამდე მივალ. მე ხომ ამ მილიონ დოლარს იმ სულელი გოგოს თვალწინ წავიღებ, რომელიც გოგოდ თავს ასაღებს. წავედით. ეს რბოლა უდაოდ მთლიანად ჩემი იქნება. მეც მივდივარ, დიახ. უდიდესი ეიმი მართავს 100 დონის მოტოციკლს ძალიან აღჭურვილს და ამით დაგიმტკიცებ რისი გაკეთება შემიძლია. იკიალებ შეუჩერებლად და მილიონ დოლარს მოვიგებ, რომ ჩემს მეგობრებთან ერთად დავხარჯო. ვერაფერი და ვერავის შემაჩერებს. მე ეიმი ვარ და მაქვს 100 დონის მოტოციკლი, რომლითაც ამ რბოლას მოვიგებ. დიახ. მოიცადეთ და მელოდე, ჯერ არ გამოსულ ვარ, მაგრამ მეც ბევრი მაქვს სათქმელი. მე ვარ ტეილზი, ან ტეილზა, ქალი ტეილზი. დამიძახეთ როგორც გინდათ, მაგრამ მე სონიკას საუკეთესო მეგობარი ვარ და ამ რბოლას მისთვის მოვიგებ. ასე ერთად დავხარჯავთ ფულს იმისთვის, რომ სამყარო უკეთესი გავხადოთ. რაც აშკარაა ისაა, რომ არ შეიძლება იმ უცნაურ არსება მოიგოს, რომელიც თავიდან იყო. ამიტომ ყველაფერს გავაკეთებ ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის, რომ გამარჯვებული ვიყო. მიუხედავად იმისა, რომ ეს მოტოციკლი მხოლოდ მეათი დონისაა, ყველაფერს ვდებ, დიახ. არა, ერთი წუთით დამელოდეთ. მე ჯერ არც კი დავმჯდარ ვარ ჩემს მოტოციკლზე, კარგი? ჩავრთავ და წავიდეთ წინ. უი, ძალიან რთულია კონტროლი. უი, კარგი, უკვე მოვახერხე მისი გამოძრობა. მოდი ეხლა გაზს მივცემ. შეიძლება ჩემი მოტოციკლი მხოლოდ პირველი დონის იყოს, რადგან საკუთარ თავსაც და მოტოციკლსაც არ მივაქციე ყურადღება. უი, მაგრამ მოდი შემიძლია ავწიო და თუნდაც ცოტა კონტროლი დავკარგო. ბოლომდე ვიბრძოლებ, არ დავნებდები. უი, და ვიბრძოლებ. პირველი დონის მოტოციკლი არ მადარდებს. ბოლომდე ვიბრძოლებ. ამ რბოლას მოვიგებ. ყურადღება ყველა მონაწილეს, მოდით ფინიშის ხაზთან, რადგან უკვე გვყავს გამარჯვებული. როგორ ასე მალე? მაგრამ რბოლა ახლახან დაიწყო ჯანდაბა. არაფერი დამჩენია გარდა იმისა, რომ შევბრუნდე და ვნახო ვინ მოიგო. კარგი, წავედი. უკვე აქ ვარ. მხოლოდ იმედი მაქვს, რომ არ მოუგია იმ საზიზღარ მონსტრს. არა, ჯანდაბა. რა მოხდა? თქვი? ყურადღება, ყველას უცხადებთ ჩვენს ახალ საოცარ გამარჯვებულს, Sonic Tonto X-ე, ქალი ვერსია. დიახ, ამ ფულით ყველას ოპერაციას გაგიკეთებთ. მე ვიქნები ერთადერთი გოგო, ვინც არსებობს. დიახ, მომწონს, დიახ. ჰეი, შენ გაჩერდი. შენ ქალი არ ხარ. აშკარად თვითმარქვია ხარ. ასე რომ გიწვევ რბოლაში იმ ფულისთვის. მართლა. ტრიუკი, შენი მსულელური პირველი დონის მოტოციკლით ნუ გამაცინებ. იცი რას გეტყვი? ვაღიარებ. ძალიან სახალისო იქნება რბოლაში შენი დამარცხება. თუმცა დავამატოთ ერთი პირობა. ეს იქნება სასიკვდილო რბოლა. კარგი. ო, რა საშიშია? ხვალ აქ შევხვდებით იგივე დროს, კარგი? ღმერთო ჩემო, მგონი კარგად აურიე საქმე. რა ჯანდაბა უნდა ვქნა ამ პირველი დონის მოტოციკლით? არანაირი შანსი არ მაქვს. არა. ასე ნუ ამბობ სამიკა. ხომ იცი ჩვენზე შეგიძლია დაიყრდნო. ჩვენ შენი მეგობრები ვართ. ასე რომ ეგ თავაზობ ჩემს მეათი დონის მოტოციკლს, რომ შენი გააუმჯობესო. რას ფიქრობ? მართლა გააკეთებდი ამას ჩემთვის, ტეილს? მართლა შენ? გაამხოლო ტეილზი, მეტ ხმალები შენი მოტოციკლის გაუმჯობესებაში. და მეც სონიკი. სამიკა, ერთად ამ საქმეში ჩვენ დავამარცხებთ იმ თახლიც. მე ისევ ძალიან მოწკანილი ვარ, მაგრამ მაინც დაგეხმარები. და მეც. ერთად ვცემთ მას. დიდი მადლობა გოგოებო, თქვენ საუკეთესოები ხართ. მაშ გავაკეთოთ ეს. ახლა ამ ორ მოტოციკლს შევაერთებ, რომ მივიღო ჩემი მეათი დონის ქალი სონიკის მოტოციკლი. სწრაფი დასაწყისი. გაქვს მხოლოდ 20 წამი, რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარი. რომ გააუმჯობესო ქალი სონიკის მოტოციკლი. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას ქალი სონიკი, მიიღებ ისეთივე საოცარ მოტოციკლს, როგორიც მას აქვს. ასე რომ მე შენს ადგილას ვიჩქარებდი, დრო გვეწურება. არა. დიახ, ღმერთო ჩემო, რა მაგარი მეათი დონის მოტოციკლია! და მე დავიბრუნე ჩემი ნამდვილი სონიკის ფორმა. ასე რომ წინ, ეიმი, მოამზადე ნებისმიერი გამოცდა რაც გინდა. ეხლა როცა მეათი დონის მოტოციკლი მაქვს, ვაპირებ გავიმარჯვო და განვითარდე, რომ ყველაზე მაგარი მოტოციკლი მყავდეს. დიახ! და ბოლოს აი აქ ვარ. ეს რა ჯანდაბა? რა გამოცდა მომიმზადე, ეიმი? კარგი ჯიფასო სონიკ, სონიკა. თუ მართლა გინდა შენი მოტოციკლის განვითარება, მოგიწე სოფლის დაურა და სითულეების გადალახვა. იმიტომ რომ ჩემი მეასი დონის მოტოციკლი უფასო არ არის, ხომ იცი? პირველი რაც უნდა გაუმჯობესო, რომ ის თარლითი დაამარცხო, შენი მოტოციკლის განძლეობა. ამიტომ მინდა რომ ამ განძლეობის ტრასას შეეჯიგო, რომელიც შენს მოტოციკლს თითქმის სრულად გაანადგურებს, სანამიც აღარ იქნება საცნობი. ო, ვაი, გგონია რომ ჩემი მოტოციკლი ამას ვერ გაუძლებს, მხოლოდ იმიტომ რომ მეათი დონისაა. მზად იყავი? გაჩვენებ, რისი გაკეთებაც შეუძლია ამ მოტოციკლს. წავედით. უა, ვეშვები და იქ მივდივარ. კარგი. მგონია თუ ყველა ამ დარტყმას ავიცილებ თავიდან. არა. კარგი. თავიდან აცილება შეუძლებელი იქნება. მგონია რომ უკეთესია, უბრალოდ გაუძლო მათ, როგორც შემიძლია. აუ, წავედით. ვედით, ქალი სონიკის მოტოციკლო. ყველაფერს გავაკეთებ, რაც საჭიროა, რომ საბოლოო რბოლა მოვიგო. ალბათ ის მონსტრი ბოლო რბოლაში უსამართლოდ ითამაშებს. ამიტომ უნდა მოვემზადო დარტყმებისთვის. წავედით. კიდევ ერთხელ, ჯანდაბა. მაგრამ შემიძლია სიტუაცია სრულყოფილად გამოვასწორო და აქედან მოვიდე, ხო? ვირიდებ. ისე ვირიდებ. და გამაჩერეს. ჯანდაბა. სიტუაციას გამოვასწორებ და წინ გავაგრძელებ. წავედით. რა დარტყმა იყო. გადამაგდო, მაგრამ ამ მხრიდან გამოვიყენებ შანსს. აი, ვერც აქ შევძელი. ჯანდაბა. როგორ მოამზადეს ასეთი რთული რამ? წავედით. აქეთ შევუხვევ, მერე აქეთ. ხო, იდეალურად გამომდის. არა, მოდი დღეს ვერც არაფერი და ვერც არავინ შემაჩერებს. რა დარტყმა! აქედან მოვალ, ავიცილებ წისქვილების დანარჩენ სახელურებს და ასე ყველაფერს შევძლებ, რასაც დავისახავ. წავედით. ეს დარტყმები მტკივნეულია, მაგრამ მე შემიძლია. ბევრად მეტი შემიძლია. არა. წავედი. ამ მხრიდან შევბრუნდები. ახლა ამ მხრიდან შევბრუნდები, კარგი. ვუვლი გვერდს. არც ერთი არ მხვდება. ეს არაფერია. და ახლა აქედან შემიძლია გავაგრძელო? არა. წავედი, უნდა გამოვასწორო სიტუაცია. დიახ, და აქედან ყველაზე კარგად გავძვრები. დიახ. ვერ მეწევით წისქვილებო. ყველა თქვენს შეტევას საუკეთესოდ ვუვლი გვერდს. აი ასე უნდა გაკეთდეს. ბოლომდე მივედი. არა, რა დარტყმა იყო? წავედი. ჩემს მოტოციკლეტს უკან დავაბრუნებ. ფრთასაც ავუვლი გვერდს. ამასაც. კარგი. კარგი გადაბრუნება. ახლა აქედან მოვდივარ? არა. აქედან ავაჩქარებ, რადგან აქ ხვრელია. დაწყევლილო. ჩემი მოტოციკლი ბოლომდე გაუძლებს. აი მივდივარ. წავედი, დიახ. გამძლეობის ტესტი წარმატებით გავიარე და ჩემი მოტოციკლეტი ისევ მუშაობს. ასე რომ ეიმი, მოდი. რას ფიქრობ ამაზე? შენი 100 დონის მოტოციკლი ხომ არ დამჩება? თუ რა ხდება? ვაუ, სონიკა, სიმართლე რო თქვა, ეს საოცარი იყო. შენი მოტოციკლი საკმაოდ კარგად უძლებს. ასე რომ გილოცავ და გთავაზობ ჩემს 100 დონის მოტოციკლს, რომ შენი მოტოციკლის დონე აიმაღლო და ბლეიდსთან ერთად წახვიდე. ეს ზუსტად ის იყო, რაც მჭირდებოდა. დიდი მადლობა. დროა ჩემი სონიკას მოტოციკლი მივიღო. 100 დონის. დიახ. ნახე რა მაგარი 100 დონის მოტოციკლია. რა ლამაზია, არა? ეხლა ბლეიზთან ერთად მივდივარ. ვაპირებ კიდევ უფრო აუწიო დონე, რომის რბოლა მოვიგო. დიახ. და ბოლოს, აი აქ ვარ ბლეიზ. რას მიმზადე? გამარჯობა. სონიკა გელოდებოდა. დრო ავნახოთ ღირსი ხარ თუ არა შენი მოტოციკლი 1000 დონემდე აიყვანო. მობიწევს მთელი ეს ტრასა გადალახო. ყველა ამ რგოლში გაიარო. ყოველი რგოლი დაგეხმარება შენი მოტოციკლის დონის ამაღლებაში. ასე რომ რაც უფრო მეტ რგოლს შეაგროვებ, მით მეტი შანსი გექნება მოტოციკლი 1000 დონემდე აიყვანო. მზად ხარ? ეს იმისთვისაა, რომ გააუმჯობესო შენი მართვა და ტარება. მადლობა. მზად დავიბადე. რა თქმა უნდა, კი. ვაჩქარებ მოტოციკლს და ყველაფერს ვდებ საქმეში. კი, წავედით. უაუ, ეს მოტოციკლი ბევრად უფრო სწრაფია ვიდრე სხვებიები. კი, პირველი რგოლი, წავიდეთ შემდეგზე, იდეალურია. კარგი, ჩემი მართვა ძალიან უმჯობესდება. ამას ამ წრიული გზის წყალობით ვგრძნობ. ჩემი გამძლეობა უკვე ძალიან მაღალია და ეხლა ჩემი მართვაც უკვე ძალიან კარგია. კარგი მოხვევა და გავაგრძელოთ. წავედით. იდეალურია. აქედან ვაგრძელებ მოძრაობას. ამ გზით. კიდევ ერთი რგოლი, თუმცა ეს ცოტა ცუდად ავიღე. წავედით, აქ მოხვევა. აქ კიდევ ერთი. და იდეალურად. წავედით. წავედით, ასე ძალიან კარგად გამომდის. ჩემი მართვა საოცარი იქნება. რგოლების აგებას არ ვწყვეტ და არ ვწყვეტ განვითარებას და ჩემი მოტოს დონის გაუმჯობესებას. თუმცა აქ შევეჯახე. ყველაფერი იმისთვის, რომ გადავარჩინო მსოფლიო იმ წეულ მონსტრ თვითმარქვიასგან. აქ მოხვევა და კიდევ ერთი რგოლი. იდეალურად. წავედით. აქ. ვაუ, ძალიან მაგარი ნახტომი და კარგი დაშვება. ჩემი მართვა უკვე პროფესიონალის დონეზეა. საოცრად გამომდის. კარგი. რა მაგარი მოხვევა. და აქ კიდევ ერთი ასეთი. რგოლი სრულიად ჩემიაო. და ეხლა კიდევ ერთი ნახტომი, რომელსაც მარტივად ვაკეთებ. წავედით. დიახ. საოცრად გამომდის. ახლა აჩქარების დროა. ვნახოთ, კიდევ უფრო ავწევ სიჩქარეს. წავედით. აქ კარგი მოხვევა. და ეს რგოლიც, ისიც ჩემიაო. დიახ. საოცრად გამომდის. ეს არის სწორი გზა, რომ რაც შეიძლება შორს მივიდე. კიდევ ერთი რგოლი. წავედით. მგონი ტრასა უკვე მთავრდება. უზარმაზარი ნახტომი. ვაკონტროლებ სიტუაციას. და დიახ. ამ რგოლს ვიღებ, თუმცა ცოტა ცუდად. ეხლა ეს ნახტომი. და მგონი ეს ბოლო რგოლია. მოხვევა. და წავედით. ყველაფერი ჩემია. დიახ, რას ფიქრობ ამაზე? ბლეიზი, შევძელი, ყველა რგოლი ავიღე, შემოუარე ტრასას. და მგონი ახლა მე 1000-იანი დონის მოტოციკლი უნდა მომცე. ვაუ, შოდიკა მართლა საოცარი იყო. უნდა მოგილოცო. გამოიკანე ჩემი მოტოციკლი, რომ შენი გააუმჯობესო და მერე ნაკესთან მიდი. ის კიდე უფრო დაგეხმარება. მოდით წინ წავიდეთ. დროა, ჩემი საკუთარი 1000-იანი დონის მოტოციკლი მქონდეს. ჰა-ჰა-ჰა, დიახ. რა მაგარი მოტოციკლია ქალი სონიკის 1000-იანი დონის საოცარია. ამით დიდ საქმეებს გავაკეთებ. მადლობა ბლეიზ. წავიდე ვნახო რას მთავაზობს ნაკერსი. იმიტომ რომ ახლა მთელი ძალით მოვდივარ. დიახ. და ბოლოს აქ ვარ. ვაი ვაი ვაი. რა გამოცდა მოუმზადებია აქ ნაკერს. გამარჯობა შოდიკა. კეთილი იყო შენი მობრძანება ჩემს დიდ ბალანსის გამოცდაზე. თუ გინდა ისეთი დონის მოტოციკლი, როგორიც მე მაქვს, 10,000-იანი ყველა ეს ბალანსის ტესტი უნდა გაიარო ისე, რომ წყალში არ ჩავარდე. თუ ვერ შეძლებ, შენი მოტოციკლი გაფუჭდება და ვეღარ იმუშავებს. მიდი, აქ გელოდები. მოვდივარ ნაკერს. არ იცი ვის გამოიწვიე. ეხლა მე ეს მაგარი 1000-იანი დონის მოტოციკლი მაქვს. და მივალ იქამდე, სადამდეც საჭირო იქნება. მიდი. აი ასე უნდა ქნა. თანაც ეს მოტოციკლი იარაღითაც არის აღჭურვილი. ფრთხილად, ცეცხლი შეიძლება პრობეშად იქცე. ემად იქცეს. ასე რომ უნდა აუარო გვერდს აქედანაც და აქედანაც. აი ასე. კარგი. მზადა. ეს ბალანსის ტესტი რთულია, მაგრამ თუ ვინმეს შეუძლია ამის გაკეთება, ეს მე ვარ. ახლა აქედან უნდა ავიდე. ვაუ, რა რთულია. მაგრამ ასე დავდგები. დამზადა. აი ასე კეთდება. შემდეგი, აი იქა. წავედით, დიახ. ეს საკმაოდ რთული ტესტია, მაგრამ თუ ვინმეს შეუძლია მისი გავლა, ეს მე ვარ. მოდი. აი ასე კეთდება. აქ ფრთხილად, ბალანსი უნდა შევინარჩუნო. დიახ. აქ ვტრიალდები და მივდივარ. დავხტები აქედან. წავედით. სიჩქარეს უმატებ, რომ უფრო სწრაფად გავაკეთო. დიახ. კარგი, რთულია, მაგრამ არავის უთქვამს, რომ ადვილი იქნებოდა. წავედით, შესანიშნავია. ახლა აქ უნდა ავიდე. მაშ, ძალიან მარტივად ვაკეთებ. ეხლა ამაზე უნდა ავიდე. წავედით. უი, ერთი წამით მეგონა რომ ვარდებოდი. ეხლა აქედან უნდა ავიდე. წავედით, დიახ. და აქ ცოტა სიჩქარეს მოუმატებ. წავედით, დიახ. კარგი. ამ მილებს საკმაოდ კარგად ვაკონტროლებ. ეს მოტოციკლი მაძლევს საშუალებას ვაკონტროლო ისინი. და ახლა, ვა, აქ უნდა შევბრუნდე. აქ ზევით ასასვლელად სიჩქარე უნდა ავიღო. წამო! აი ასე. ცოტა ვილიზე რომ ავწიო, ასე გამოვა. მაგარია. დავეშვით. და ახლა აქ ფერის შეცვლა უნდა გავაკეთო. წავედით. და კი, გამომივიდა. აი ასე კეთდება საქმეები. ეხლა პირდაპირ. და აქ ავდივარ. წავედით. არა, ამ წითელზე ვერ უნდა დავარდე. ახლა აქ პირდაპირ მწვანეში შევდივარ. კი, აი ასე უნდა გაკეთდეს. და ახლა ჩანს რომ ეს ერთ-ერთი ბოლოა. ეხლა ნელ-ნელა ვარდისფერზე მივდივარ. და კი, სიჩქარეს იდეალურად ვინარჩუნებ. აი ასე უნდა გაკეთდეს. წავედით. და ახლა ცოტა დამხუჭება. კარგი, ახლა კი, შეიძლება ავუჩქარო, რომ რაც შეიძლება სწრაფად წავიდე. მოემზადე ნაკლს, მოვდივარ. არა, ცეცხლი არა, ცეცხლს ზემოდან გადავახტები. კი. და ეხლა, მგონი აქ უნდა გავიარო საკმარისად სწრაფად, ზუსტად ასე, რომ მოტოციკლი არ ჩამვარდეს. ეს რთული იქნება, მაგრამ შემიძლია ამის გაკეთება. და ძლივს გამოვძვერი. აქ მოტოციკლს ამ მხარეს მივმართავ, ამ მხარეს. წავედით, დიახ. ბოლო რამპა და შეხედე ამას. ნაკლს შევძელი. არა, აბა მითხარი, იმ მეათე დონის 10,000 ქულიან მოტოციკლს მომცემ თუ რა ხდება? ვა, სონი, ძალიან კარგად გააკეთე და ნამდვილად იმსახურებ მას. გამოიყენე ის, გააუმჯობესე შენი მოტოციკლი და მიდი შადოუთან, ნახე რა გამოცდა შემოგთავაზებს. გმადლობ, მეგობარო. დროა შევაერთო ისინი და მქონდეს ჩემი ქალი სონიკის 10,000 დონის მოტოციკლი, დიახ! რა მაგარი მოტოციკლია, საოცარია! ახლა კი მივდივარ შადოუთან, რომ განვავითარო ჩემი მოტოციკლი კიდე უფრო მაღალ დონეზე. დიახ! და ბოლოს, აქ ვარ შადოუ! მითხარი რას გავაკეთებთ, რომ ავიყვანოთ დონე 100,000-მდე? ო, ძვირფასო სონიკ, კეთილი იყოს შენი მობრძანება გამოცდაზე. საბოლოო და გადამწყვეტი გამოცდა. მოგიწევს გაიარო ეს მთელი ტრასა, რომელიც თითქმის მთელ ქალაქს მოიცავს. რაც შეიძლება სწრაფად. უნდა ავარჯიშო შენი სიჩქარე. ეს იქნება ერთადერთი გზა, რომ დავამარცხოთ ის მონსტრი. მაშინ ავარაფერი ვთქვათ. სრულიად მზად ვარ. ყველაფერს რაც შეიძლება სწრაფად გავივლი. წავედი. დიახ. წამო, წამო. კარგი. საკმაოდ მარტივი წრეა. ეხლა სიჩქარით. მაქსიმალური სიჩქარით წრე. აქ ვარ. წამო. სიჩქარეს ავიღებ და ვეცდები ისეთი სიჩქარე განვავითარო, როგორიც არასდროს უნახავთ. წამო. კარგი, პირველი ფაზა გადავლახე ეხლა. უაუ! აქ ზუსტად უნდა ვაკონტროლო მოტოციკლი. დიახ. წამო. აქ ტურბოებს გამოვიყენებ. აი ასე უნდა გაკეთდეს. კარგი, სულ უფრო სწრაფი ვხდები. ახლა აქ უნდა გადავხდე. რა გიჟურია, ახლა. უაუ, აქ გადამწია. და როგორც ჩანს, ეს პატარა მოხვევა უნდა გავაკეთო. დიახ, ასე უნდა. წავედით. კიდევ ერთი მოხვევა და კიდევ ერთი მოხვევა აქ. კარგი. ახლა აქ ავდივარ და ამ რამპით გადავხდები შემდეგ ფაზაზე. კარგი, ჯერჯერობით კარგად ვაკეთებ ამ ნახტომს. ფრთხილად, ვუვლი მახეებს. კარგი, შესანიშნავია. ასე უნდა. და ეხლა ამ ღობეს ვანგრევ. ფრთხილად. აქ რთულია წინსვლა, მაგრამ გამომდის. წავედით. ვიქნები ისეთი სწრაფი, როგორც შემიძლია. დიახ. რა სიგიჟეა. და აქ დრიფტი. იმიტომ რომ დავინახე, გზა აქედან გრძელდება. იქ იყო მახე. წავედით. მაგარია. ეხლა აქედან გავაგრძელებ. და მოტოციკლს იდეალურად უმართავ. შესანიშნავია. კარგი, ვნახოთ რა მელის აქ. ვაუ, რა ხედი! თვითფრინავი. ფრთხილად მივდივარ. და გადავხდები შემდეგ თვითფრინავზე. წავედით. აი კიდევ ერთი. და რა ჯანდაბა! აქ გამოვჩნდი. როგორც ჩანს, ეს ჯერ არ დასრულებულა. სრულად ვტრიალდები და ავდივარ. წავედით. უნდა გამოვიყენო ტურბო ასვლისას. დიახ. და ეხლა? ვაუ, აქ უნდა დავარდნილიყავი. რაც აქამდე მომიყვანა, ეს ბოლო ნახტომივით ჩანს. ასე რომ წავედით. ავდივარ. და იდეალურად ვეშვები. კარგი სიჩქარე მაქვს, კარგი მართვა, კარგი გამძლეობა. მგონი სრულიად მზად ვარ ამის მისაღებად, დიახ. ასე რომ ძვირფასო შადოუ, ეს შევძელი. მე ვარ ღირსი 100 დონის მოტოციკლის. 100,000-ის, არა? რა თქმა უნდა, სონიკა, ეს გააკეთე და ჩემი 100 დონის მოტოციკლი 100,000-იანი შენია. წინ წადი, გამოიყენე და დაამარცხე ის მონსტრი. რა თქმა უნდა. აი ზუსტად ამას გავაკეთებ ჩემს ახალ მოტოციკლზე. 100,000-იანი დონის მოტოციკლი. დიახ. რა მაგარი მოტოციკლია ქალი სონიკის 100,000-იანი დონის. დიდი მადლობა შადოუ. ახლა პირდაპირ მივდივარ რბოლაში მოსაგებად ამ სიჩქარით. დიახ. ასე! და ბოლოს აქ ვარ. ყველაფრისთვის მზად. ხურდები რომ ამ მონსტრს კარგად ვცემო. დიახ. ამას ვნახავთ. ეს შენი დასასრული იქნება. კარგი. დადგა გადამწყვეტი რბოლის დრო, რომ გავიგოთ, ვინ მიიღებს $1,000,000. ჩვენი საყვარელი გოგონა სონიკი .exe, რომელიც ამბობს, რომ ის ქალი სონიკია. ვინ გაიმარჯვებს? მოდით შევამოწმოთ ახლა. 3, 2, 1, წავიდა. ამას მე მოვიგებ. ჩემი სტარტი შენზე სწრაფია, რადგან ჩემი მოტოციკლი შენსაზე უკეთესია. ასეა. როცა გაქვს მოტოციკლი 900,000 დონის, ჩემი მოტოციკლი ყველაზე მაღალი დონისაა, რაც კი ოდესმე უნახავთ. Por eso voy a ganar las estúpidas chicas no volverán a molestar porque ahora yo seré la única chica. Oh sí, esto es lo mejor que me ha pasado nunca. Encima cuando gane la carrera esa estúpida va a morir porque aceptó una carrera a muerte y este es su final, oh sí. კიდევ ერთხელ ნელა დავიწყე სტარტი, მაგრამ არაფერია, რადგან ჩემს მოტოციკლზე ვზივარ და მთელი ძალით მივდივარ. წავედით, აქ დავდრიფტავ და გაზს ვაწვევი. ეს მოტოციკლი საოცარია, თუმცა რადგანაც 100,000 დონისაა, ისეთი კარგი არ არის, როგორიც მისი მოტოციკლია. მაგრამ ეს ქალი სონიკის შესანიშნავი მოტოციკლია, რომლითაც იმ მონსტრს საკადრის მივაღებინებ. წავედით, ცოტა მიჭირს, კონტროლი დავკარგე. ვნერვიულობ, რადგან ჩემი მოტოციკლი იმაზე ნაკლები დონისაა ვიდრე მისი. მაგრამ ეხლა უნდა ვისარგებლო ამით და პირდაპირ მონაკვეთზე მაქსიმალურად აუჩქარო. უნდა გაუსწრო, სხვა გზა არ მაქვს, თორემ ჩემი დასასრული იქნება. თუმცა, არა, კონტროლი. მოტოციკლზე კონტროლი დავკარგე. არა. გზიდან გადავედი და ვეღარ ბრუნდები ჯანდაბა. თანაც მოტოციკლი თითქოს ცოტა დაზიანდა. უნდა დავბრუნდე ტრასაზე. არა, ვეჯახები. შეუძლებელია ვაგებ. უნდა ვიპოვო გზა, რომ ისევ ტრასაზე დავბრუნდე. თუნდაც ჩემი მოტოციკლი ნახევრად გაფუჭებული იყოს. ერთი წუთით, რა არის ის ვარდისფერი ნათება, რომელიც იქ შორს ჩანს? რა ჯანდაბაა ცაშუფრინოთ. და ეს იმ ქალური ქაოსის ზურმუხტის ძალის დამსახურებაა. რა თქმა უნდა, ქალური ზურმუხტი ყველაზე მეტ ძალას აძლევს ნებისმიერ ქალს. ასე რომ თუ ჩემს მოტოციკლს იქ დავაყენებ, აი აქ ვარ, დროა! ბოლომდე ავაჩქარებ და ქალური ზურმუხტის ძალას გამოვიყენებ. მე მივიღებ მილიონი დონის ყველაზე კარგ მოტოციკლს. არა. კი, რა მაგარია! ეხლა ახალი მოტოციკლი მაქვს და ჩემი ქალი სონიკის ფორმა განვითარდა. ეხლა ნამდვილად შემიძლია ტრეკზე დაბრუნება. ვაუ, წავედით! დაუბრუნდი! და ახლა დროა ისტორია შევქმნა ამ ქალი სონიკის მილიონი დონის მაგარი მოტოციკლით. აქ შევბრუნდები და აი ესე. გაგასწარი სულელო. კარგი. ახლა რაც შეიძლება სწრაფად უნდა გავაგრძელო. ღმერთო ჩემო, მოტოციკლი საერთოდ არ გამოსცემს ხმას. ეს ელექტრომოტოციკლია, რა მაგარია! და რა სიჩქარესაც ავითარებს, ეს სიგიჟეა. თუმცა ზუსტად უკან მოდის ეგ მონსტრი. არ შემიძლია მივცე საშუალება დამეწიოს. არა, ეხლა არა. მე ვარ ქალი სონიკი და ძალიან შორს მივედი ყველა ქალის უფლებებისთვის ბრძოლაში. ახლა არ დავნებდები. მით უმეტეს იმ სულელ მონსტრთან, რომელიც უბრალოდ მატყუარა. ასე რომ წავედით. არც ერთ წამს არ გავჩერდები. ვაპირებ მოვუღო ბოლოს. დიახ, წავედით. მკვეთრი მოხვევა. აქ კიდევ ერთი მოხვევა. დიახ. წავედით. არც ერთ წამს არ შემიძლია დანებება. ძალიან ახლოს მომყვება. უნდა დავტოვო უკან ამ ქალის სონიკის მაგარი მოტოციკლის ძალით. ნუ თუ არ ამბობდი რომ რბოლა სიცოცხლის ფასად იყო. მოდი ვნახოთ, ინანებ თუ არა ამ სიტყვებს. რადგან სუპერ სონიკა მოვიდა რომ დაგამციროს. ბოლო მონაკვეთზე მაქსიმალურად ვაჩქარებ და უკვე უკან უტოვებ მას. წავედით! ეს რბოლა მთლიანად ჩემი იქნება. დიახ. აბა სულელო მონსტრო მითხარი, ისევ გინდა იყო ქალი და აღიარებ რომ ახლა ეს რბოლა სიცოცხლის ფასადაა. თუ რა ხდება აქ? არა ნახე, მე რაც მართლა ვიგულისხმე ის იყო რომ რბოლა სიცოცხლის ფასად, ნამდვილად რბოლა სიცოცხლის ფასად იყო. ახლა კი მე სუპერ სონიკა, ჩემი მოტოციკლის ძალით მოგცემ იმ დარტყმას, რომელსაც იმსახურებ. დიახ, სიცოცხლის ფასად რბოლა გინდოდა სულელო. აი მიიღე, გაერიდე ჩემი გზიდან. ახლა თქვენი ნებართვით ამ ფულს წავიღებ, რომ მივცე მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. ასე რომ მივდივარ. მე ვარ სუპერ სონიკა, სუპერ ქალი სონიკი. მაქვს ქალი სონიკის მილიონი დონის მოტოციკლი და მაქვს ასევე მილიონი დოლარი, რომ დავეხმარო მათ, ვისაც ყველაზე მეტად სჭირდება. ჰო, დიახ.